Ეთერშია ხაზის რადიო. მოისმინეთ ამბები წარსულიდან. FM 94.7-ზე. ყურადღება, ყურადღება. ლაპარაკობს თბილისი. დღეს 1983 წლის 11 აგვისტოა. გადმოიცემა უკანასკნელი ცნობები. Transkavkasiuri საუღელტეხილოგზის მშენებლობა სახეს უცვლის ჯავის რაიონს. ეს გზა მდინარე დიდი ლიახვის ხეობაში გადის და სოფელ ხცნესთან არსებული პატარა ხიდი მოტყუნილებებს ვეღარ აკმაყოფილებს. ამიტომ დაიწყო ახალი ხიდის მშენებლობა. მისმა მშენებლებმა ვალდებულება იკისრეს ობიექტი და ამთავრონ გეორგიევსკის ტრაქტატის 200 წლისთავისთვის. ასევე შენდება კაპიტალური გზა სოფელ მსხლებიდან ახალ ხიდამდე. აქ უკვე შესრულებულია პირველი რიგის სამუშაოები. ჩაიწყო წყლის გამტარები, დაიღარა და დაიტკეპნა ხრეში. მიმდინარეობს ასფალტის დაგება. დღის წესრიგშია დაბა ჯავის სასაქცევო გზის მშენებლობა. უსტავის ქიმიური ბოჭკოს ხარხნის კოლექტივი გარგახანია ჩაება გეორგიევსკის ტრაქტატის 200 წლისთავის ღირსეულად შეხვედრისთვის გაშლილ სოციალისტურ შეჯიბრში და შედეგია ნადაც. ნახევარ წელიწადში აქ გეგმის გადამეტებით 400,000 მანეთის პროდუქცია გამოუშვეს. საგზნობი გადაჭარბებით შეასრულეს პროდუქციის რეალიზაციის გეგმაც. შრომის ნაყოფიერება შარშანდეფალ შედარებით 18.9% გაიზარდა. საქართველოში ერთ-ერთი პოპულარული ბორჯომის ტურისტული ბაზა ყოველ სეზონური გახდა მას შემდეგ, რაც მწყობრში ჩადგა სამსართულიანი კეთილმოწყობილი კორპუსი. ახალი კორპუსი ერთ-ერთი პირველი M3-დან, რომლებიც გათვალისწინებულია საკავშირო ინსტიტუტ ტურისტ პროექტის თბილისის ფილიალში შექმნილი პროექტით. რეკონსტრუქციის შემდეგ ბაზაში იქნება საკონცერტო დარბაზი, სპორტული მოედნები, აუზი, კეგელბანი, სავაჭრო, საყოფაცხოვრებო მომსახურების და კავშირგაბმულობის ობიექტები. უნგრეთის საკურორტო ქალაქ ბალატონფიურეთში გაიმართა საქართველო-უნგრეთის მე-6 სიმპოზიუმი ექსპერიმენტული და კლასიკური ფარმაკოლოგიის აქტუალურ პრობლემებზე. დევიზით „წამალი ადამიანის მეგობარი უნდა იყოს“. სიმპოზიუმში მონაწილე ჩვენი რესპუბლიკის დელეგაციას ხელმძღვანელობს საქართველოს სახელმწიფო პრემიის ლაურეატი, უნგრეთის კარდიოლოგთა საზოგადოების საპატიო წევრი და თბილისის სამედიცინო ინსტიტუტის კათედრის გამგე პროფესორი სერგო კობალაძე. სიმპოზიუმსა და კონფერენციაზე მოხსენებები გააკეთეს ჩვენი დელეგაციის წევრებმა. საქართველოსა და უნგრეთის სპეციალისტები უკვე 2000 წელზე მეტია ნაყოფიერად თანამშრომლობენ გულსის ღწაღთა დაავადებების პროფილაქტიკისა და მკურნალობის ახალი ეფექტური საშუალებების ძიებაში. რევმატული კუჭისა და ნაწლავების დაავადებებთან ბრძოლაში და ბევრი სხვა მიმართულებით. ხობის რაიონის სოფელ შავქოლონის საშუალო სკოლას დაარსებიდან 100 წელი შეუსრულდა. ეს სკოლა თავის დროზე დაქირავებულ ბინაში იყო შეხიზნული, ახლა კი 2-სართულიან კაბინეტ ლაბორატორიებიან შენობაშია განლაგებული. სკოლის იუბილეზე შეიკრიბნენ რაიონის პარტიული საბჭოთა და კომკავშირული მუშაკები, სკოლის კურსდამთავრებულები. სკოლის დირექტორმა ალექსანდრე ცხადაიამ ცალკეულმა კურსდამთავრებულებმა საინტერესოდ და ამაღელვებლად ილაპარაკეს მშობლიურ სკოლაზე, მის საუკუნოვან ისტორიაზე. შეხვედრის დასასრულს გაიმართა კონცერტი. გადმოიცემოდა 1983 წლის 11 აგვისტოს უკანასკნელი ცნობები.